Taisev Sakartvelo 30 წელის საცხოვრებელი სახლის მოლოდინში, ბორჯომში, სანატორიუმის ავარიულ შენობაში მცხოვრები 100-ზე მეტი ოჯახი ხელისუფლების უყურადღებობაზე ჩივის და სახელმწიფოს დახმარებას კიდევ ერთხელ სთხოვს. აფხაზეთიდან დევნილებს ბინებით უზრუნველყოფის დაპირება არაერთხელ მისცეს, თუმცა ცხოვრება ამორტიზებულ შენობაში უწევთ. Reza Kopaliani Orsul Coltan ertat Soxumidan Borjomshi 29 წლის წინ ჩამოვიდა. Მას შემდეგ 4-სულიანი ოჯახი სანატორიუმის შენობაში 3 ოთახში ცხოვრობს. Ამბობს, რომ პრობლემა ბევრია, თუმცა მთავარი მაინც სახლის გარეშე ყოფნა. Მათ მძიმე სოციალურ მდგომარეობას სახელმწიფოსგან მიღებული 45-ვარიანი დახმარება ვერ გამოასწორებს. ბზარები აქვს. ამიტომ ვერ მომიყვა ხოლმე გავაგეთ, აკეთე ცეცხლი გამიშტა. Ხოდა გავაგეთებ რა, ის ბზარებია ხოლმე. Сахилдуба ген арафян угрия арафян ეს იყო ერთი პერიოდი რო აქცედა ყურადღებას ეს 85 94 96 წლებს აქცედა ცოტათი მეტი შედარებით ახლა დღეს არ აღშე ნოლზე ვაფშე არაფერი ყურადღება არ აქვს Sanatorium Borjomis 8 სართულიან შენობაში 122 ოჯახი ცხოვრობს. დევნილები წლებია საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციას ითხოვენ. მოსახლეობა ამბობს, რომ ფეკალური მასა სარდაფში გროვდება და შენობის საძირკველს აზიანებს. გარდა ამისა, ნესტიან და ავარიულ შენობაში ადგილობრივებისთვის პრობლემაა სასმელი წყალიც. თუ საცხოვრებელ პირობებთან ერთად მძიმეა სანატორიუმში მცხოვრებთა სოციალური მდგომარეობაც. Ერებები ცუდია. არა, ხარ საშალება. სამსახური არა, სამშვიბი არ არის. 30 წელიწადი აქვს ცხოვრობ რა. ხო რა. ანუ რა ნახი, ახალი კაპირება მე ერებელი არ მინახი. სართულები უკვე დამპალია ქვევით. საძირკველი ამბობენ რომ წყალია ქვემოთ. არ ვიცი რა დრო სანამ გაძლებს ეს შენობა, არ ვიცი იქიდან ქვევის წვივა. არაფელი არა გაქვს შილო, შიმშილი დიხოცებ. არაფელი არა გაქვს. შიმშილი დკდები. ცეცხლი არა მაქვს ერთ ოთახში ვარ გაციებული არაფერი საშუალება არა მაქვს ნახეთ შიგნით აი როგორ რას დაემსგავს აი აგი წოთებს ხო ხედავ ასეთ სიტუაციაში ვარ მთელი ზამთარი ასე გაგვაქვს მოსახლეობა წლებია სახელმწიფოსგან საცხოვრებელი ფართების დაკანონებასა და საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას ითხოვს, თუმცა ხელისუფლება მათ მიმართ მხოლოდ წინასაარჩევნო დაპირებებს გასცემს. დევნილები ამბობენ, რომ სამინისტროს წარმომადგენელი მათი მდგომარეობით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც გზის გადაკეტვის გადაწყვეტილება გაიგეს. ზედა კორპუსიდან იყო დარეკილი დევნილთა სამინისტროში, რომ თუ არ მოგვაქციოთ ყურადღებას, რამდენიმე დღეში გამოვალდა გზას და გადავკეტავ დევნილები. ნუეთქობა შეეშინდა და ჩამოვიდა ერთი ახალგაზრდა იყო და შეაგრო აკადემიანები და ეუბნება აი მიწა ადგილი ნახეთ და რამდენიმე ხანში ბინა აშენდება იგივე დაპირებებია რაც 2012 წლის არჩევნების წინ 30 წელი საკმარისი არ არის? ათავდა მეტი არაფერი არ გვინდა ჩვენ. კაი ბინა გვინდა, კაი ბინა კი არა, კაი ადგილი გვინდა, ნორმალური ადგილი. ავარიულია რა თქმა უნდა, შეამოწმეს რამდენმა კაცმა შეამოწმა. რა თქვა? რათქოს და ავარიული არისო? გინდა თამარა სადარი მე. მოინახა მიწა. ტოლვილებისთვის არ მოინახა მიწა. აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს უკვე ათეულობით წელია უმძიმეს პირობებში უწევთ ცხოვრება. სანატორიუმ ბორჯომის 8 სართულიან შენობაში დევნილები 1993-94 წლებში შეასახლეს. აქ თითო ოთახი 12 კვადრატული მეტრია. როდის დაიწყება დაპირებული ბინების გადაცემა? ამ კითხვით დევნილთა სააგენტოს მიმართეთ, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ.